სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის, მთავარეპისკოპოსის და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტის, უწმინდესისა და უნეტარესის, ილია მეორის უფროსი ძმა, ბერი გიორგი, ერისკაცობაში ვიქტორ შიოლაშვილი, სამთავროს დედათა მონასტრის ეზოში დაკრძალეს. Სასულიერო პირისთვის პატივის მისაგებად მრევლი მაცხოვრის ფერისცვალების სახელობის ეკლესიაში დილიდან შეიკრიბა. გარდაცვლილი სულის მოსახსენიებლად საღვთო ლიტურგია ბოდბელმა ეპისკოპოსმა იაკობმა წმინდა სინოდის წევრებსა და სხვა სასულიერო პირებთან ერთად აღავლინა. ღვთისმსახურების დასრულების შემდეგ კი მღვდელმთავარმა ბერი გიორგის ცხოვრებაზე ისაუბრა. პირველ რიგში ვფასდღავთ, რომ უფალმა შეუნდოს და მისი სული დაამკვიდროს იქ, სადაც მართამდე განისვენებენ. საოცარი ადამიანი იყო, ვინც იცნობდა მამა გიორგი. საოცრად კეთილი გული ჰქონდა და ყოველთვის ცდილობდა, რომ ნებისმიერ ადამიანს დახმარებოდა. მე ბევრჯერ მინახავს, არ ვიცი თქვენ რამდენად იცით, რომ სულ უცხოებსაც როგორ ეხმარებოდა. მოწყალება იყო მისი ძირითადი ცხოვრების წესი. და არასდროს არ შეუწყვეტია ეს და როგორც ოჯახის წევრებმა მითხეს ბოლო დღეებში, როდესაც უკვე ძალიან ძიმედ იყო, უცბად დაუღია ხურდები და ეს ხურდები ძირს დაცვიდა და რომ მკითხეს რა საკეთებო, მამაო და მათხოვრები არიანო და მოწყალებას ურიგებო. უფალთან მისასვლელი ყველაზე სწრაფი გზა არის მოწყალებით მიმავალი გზა. თუ მოწყალების გაცემა არ შეგიძლია, ესე იგი ჯერ სიყვარული შორს არის შენგან. სულიწმინდის მადლი, ესე იგი არ მოგიხვეჭია და ვისაც არ უჭირს მოწყალების გაცემა, ის უკვე ღმერთთან ძალიან ახლოს არის. ჩემთვის ისე მექცეოდა, რომ როგორ შვილი არ მარჩევდა შვილებიდან და მადლობელია მისი ყველაფრისათვის, თანად გომისათვის, ყოველთვის რთულ დროს ყოველთვის მედგა და მამხნევებდა და ცხოვრებაში ჩემი ბევრამეში წარმართველი იყო და მჯერავს, რომ იქიდანაც ჩვენთვის ყველასთვის მლოცველი იქნება. საოცარი განცდა ჰქონდა ძირვაზე, სხვანაირი სიმსუბუქე გულში რაღაც სითბო იღვრებოდა. თანამწირველები დამეთანხმებიან ამაში და თქვენც აქ ყოფები ალბათ სხვა განცდით იქნებოდით და მერთმა აცხონოს მისი უკვდავისშვილი და დაამკვიდროს იქ, სადაც მართალი განისვენებს. დანატოვარი გაუმრავლოს უფალმა. რამე თუ ასეთი ადამიანების შთამომავლობა უნდა მრავლდებოდეს და ძლიერდებოდეს. წირვის დასასრულს ბერ გიორგის წესი წმინდა სინოდის წევრებმა აუგეს. ბერი გიორგის სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა მღვდელმთავრების თანამსახურებით გადაიხადა. ეს მოგვიანას მოახსენებთ მოგზაურებისათვის, მოთხოვნილებისათვის. დაკრძალვის ცერემონიალს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი, ვიცე-პრემიერი კახა კალაძე და ხელისუფლების სხვა წევრები ესწრებოდნენ. სამოქალაქო პანაშვიდზე იმყოფებოდა საქართველოს პრეზიდენტი გიორგი მარგველაშვილი, დედაქალაქის მერი დავით ნარმანია და საზოგადოების სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლები. კათოლიკოს პატრიარქს ძმის გარდაცვალება სხვადასხვა ეპარქიიდან ჩამოსულმა სასულიერო პირებმა და მრევლმა მიუსამძიმრა. მე ვუერთებ სამძიმარს და ჩვენც უთმინდეს უსამძიმრებთ მისი ძმის გარდაცვალებას. და ჩვენ მოვედით მთავრობის წევრები, ხელისუფლების წარმომადგენლები, ვისაც რომ სამძიმარე გამოგვეთქვა, გამოგვეხატა.
ბერი გიორგი 1929 წლის 11 დეკემბერს სტეფანწმინდის რაიონის სოფელ სნოში დაიბადა. ის გიორგი შიოლაშვილისა და ნატალია კობაიძის ოჯახის მეექვსე შვილი იყო. 1970 წლიდან მსახურობდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან. მას ჰყავდა ორი შვილი, 5 შვილიშვილი და 8 შვილთაშვილი. მეუღლის გარდაცვალების შემდეგ კი ის ბერად აღიკვეცა და სახელად გიორგი ეწოდა. ბერი გიორგი მცხეთის წმინდა გიორგის სახელობის მონასტერში მსახურობდა. ბერი გიორგი სამთავროს დედათა მონასტრის მაცხოვრის ფერისცვალების ტაძარში გუშინ საღამოს სახლიდან გადაასვენეს. სასულიერო პირი 30 სექტემბერს გარდაიცვალა.